Mogesalme bitchema megobrebo, tarosarhis tumbrebo, tarosarhis gamom zerebo. Chuan vimqopebit tarosarhze, romelzedat tkventvis gaishleba. Ai, tsiritadat, ai es taro ikneba, ai es tsriuli taro. Da, mogazodebt informatsias tu romel sferoshi gagimartlebt. Qelaze metat, upro metat. Tsqalkhvesha dinebebi, ai ima tu im sferoshi. Ეს იქნება პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი და კიდევ ერთი, სოციუმში, ადამიანებთან თქვენი კონტაქტურობა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და იმისათვის, რომ ადვილად მიაღწიოთ თქვენ წარმატებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანები თქვენს მიმართ როგორ არიან განწყობილები. აი სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო სხვადასხვა სფეროში. Როგორ გზნობთ თავს, როგორი ენერგეტიკულად როგორი იქნება ისა თუ ეს სფერო. Მოდით შევეკითხოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ წაგადგეთ ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და ძალიან სასარგებლო იყოს თქვენთვის. Pirati sfero. Karierul sfero. Finanțebi aia kneba. Shemdek. Jamteloba. Aiak. Jamteloba. Sociumi. Sociumi, da, tkveni ჩანაფიქრი, rasas tkven gegmat, samomalot. Ai mie minte ehles, olaperi maglidan da ganahot. Ai si gamoi ureba, tkveni speroebi, asu tkvat, tkveni tkhorebi, svada svada, zalea mishnulovani speroebi, romel speroebi, tkvitada tkvitsev tkhoreba. Piradi urtiertoba, kariera, biznesi, finansebi, sociumi, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი. Tu gnebaut ჩაი ფიქრეთ, აი ეს არის მაგათად პირადი ურთიერთობა, აი ეს. Ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Ეს არის სოციუმი, ხალხთან ურთიერთობა და ხალხის დამოკიდებულება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ეს არის ჯანმრთელობა და ეს არის თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ სამომავლოდ, აი ეს. Pirati, kariera, pirati, kariera, sociumi, halktan urtiertoba, dahloblektan urtiertoba, ჯანმრთელობა, და თქვენი ჩანაფიქრი. Pirati არის პირველი, მეორე არის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. Მესამე არის სოციუმი, აი ეს, ქვედა მეოთხე არის ჯანმრთელობის საკითხები და ეს არის თქვენი ჩანაფიქრი. Კარგი, დავიწყოთ, ხო? Პირადი ურთიერთობა. Აქ გამოჩნდა ესეთი სიტუაცია, ახლა ვინც მიყურებთ მე, ეტყობა უმრავლესობის ინფორმაცია მომაწოდა. Აქ ჩანს ესეთი გამოწვევა, ასე ვთქვათ. Ურთიერთობა, რომელშიც თქვენ იმყოფებით. Ითხოვს მეტ ყურადღებას, მეტ სიყვარულს, მეტ მოქმედებას. Მეტი სიყვარულის გამოვლენას, მეტ მოთმენას და მეტ დათმენას და მიტევებას. უსიყვარულობა ჩანს. Იცით მეტი ამპარტავნება, თითქოს მეტი ეგოიზმია და რამენაირად დათრგუნეთ ეს ეგოიზმი, მეტი პატივმოყვარეობა, ამპარტავნება. Იმიტომ რომ ღვთის წინაშე მაინც ყველანი თანაბარნი ვართ, ხო? Არავინ არ არის ჩვენზე არც მეტი და არც ნაკლები. Ითხოვს სამყარო თქვენგან თავმდაბლობას პირად ურთიერთობაში. Ეს გადასახედია, თქვენი ურთიერთობა გადასახედია.
რაღაცებს, რაღაცა გითხებს ძალიან უხმავდებით. ძალიან მეწურულ მანე ხართ ასე ვთქვათ ამ ურთიერთობაში და შეიძლება თქვენს პარტნიორს თავი მოაბეზროთ, აი ასეთი დამოკიდებულებით და ამიტომ ფრთხილად იყავით რომ არ გამოიწვიოთ მუხტის დაგდება. Urtierto tol vis muhtze mak saubari. Modit nakhot akve shevekitqebi me ekhla ai iseti mokle pasukhit ar davmaqopildebi. Vnakhot eba rogor khedavs am urtiertobas amomavlot. Ai khedavt. Ratkmaunda logikuria gakzeleba. Logikuria gakzeleba ak chans აქ ჩანს სიტუაცია ცოტა არ იყოს დაკიდებულ რეჟიმში, აი როგორც კომპიუტერი რო დაიკიდება ხოლმე, რო გაიჭიბება და პროგრამა რომ აღარ მუშაობს, კომპიუტერი ვერც იქით მედის, ვერც აქეთ მოდის, ვერ ვთიშავთ, ვერ ვთავთ და ასე შემდეგ. თქვენი ურთიერთობაც რაღაც ასე სიტუაციას დაემსგავსება, რომ არც იქით არის, არც აქეთ არის, ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ, გახვიდეთ თუ დარჩეთ, დატოვოთ თუ გაუშვათ, ну რაღაც ბევრი რაღაცები იქნება, რაღაც ესეთი პრობლემები და ბევრი გადასაწყვეტი. მაგრამ იცით რა არის? აბა მოდით ვნახოთ ახლა თქვენი გრძნობა ვნახოთ ამ პიროვნების მიმართ. იმიტომ რომ თავარია იყოს სიყვარული და აი ნახოთ აბა. Ну აქ წარსულში ჩანს თქვენი მარტოობა, კი ბატონო. წარსულში ჩანს თქვენი მარტოობა, მოწყენილობა. Tumca finansurat kmaqopili. Ak chans finansurat kmaqopili adamiani, magram pirat urtiertobebtan dakavshirebit ukmaqopilo. Es tsarsulia. Aba vnakhot ekhlandeli atsmqo rogor khedavs, aba isev am dgomareobashi khart. Minda dainakhot ro tkens tvalzin vireb kartebs. Nakhet ra chans მომავლიდან მოდის ისეთი სიტუაცია, რომელიც დაკავშირებული არასთან საკურთხეველთან და საკურთხეველთან კიდე რა არის დაკავშირებული? ჯვრის წერა, რა თქმა უნდა. მომავლიდან თქვენკენ მოდის ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ საკურთხევლის წინაშე დადგებით. თქვენ და ის. ამის მერე გავაგრძელო კიდევ, მე მგონი არ არის საჭირო უკვე ამაზე პასუხი გაეცა. Შემდეგ ნახოთ ახლა ესენი ავიღოთ, შევურიოთ ძირითად დასტას. აი ესე. Შემდეგ გადავედით კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისევე ამოტრიალდეს არგანი, როგორც არის დადებული. აქ ჩანს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში თქვენი მდგომარეობა ეხლანდელი. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, უკმაყოფილება. უკმაყოფილება თქვენი ფინანსური მდგომარეობით. Იყო კარგად ყველაფერი. ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ რა ხდება, რაღაცა შეიცვალა, ხო? აი ესე იყო ყველაფერი. Და აი ესე კი არის ახლა. ხო, აი აქ გავჩერდით, ხო ესეა? აი აქ მაინტერესებს ერთი რა ხდება მან დავჭი ხო და რა. Да, გიასუხებთ ახლავე. ახლანდელ თქვენს მდგომარეობას. ახლანდელი თქვენი მდგომარეობა რაშია საქმე? რაშია საქმე? აბა ენერგეტიკული თვალსაზრისით რა პალასას გადიხართ თქვენ ენერგოინფორმაციულ ველზე? რა პალასა ეს? უკვე დიდი ხანია ესე წვალობთ, აქტივობაში ხართ, მაგრამ არაფერი. შედეგი, ხო? თითქოს წინააღმდეგობებია ძალიან ბევრი, მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენ იბრძვით იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენსას, მაგრამ ესენი ძალიან ბევრი ენერგიას გართმევენ, აშკარად, ბევრი ენერგიას, ბევრი ენერგია მიაქვთ ამათ, მაგრამ თქვენ ყველა ვარიანტში მაინც მაღალზე დგახართ. აი ამ პრობლემებზე მაღლა დგახართ, გესმით? ასე თუ ისე ამარცხებთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გიტევენ. ეს პრობლემები გიტევენ. Da, თავარი კვერთხი კი თქვენ გიჭირავთ მაინც. Ეს არის გამარჯვების კვერთხი. მეშვიდე. Ანუ ყველაფერი გამარჯვებისკენ მიდის, რაც შეეხება თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. გამარჯვებისკენ მიდის თქვენი სიტუაცია. შემდეგი არის სოციუმი.
ხალხთან ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება, რამდენადაც ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის დამოკიდებულება ჩვენს მიმართ. რაც უფრო მეტი შურიანი ადამიანი იქნება ჩვენს ირგვლივ, მით ცუდია ჩვენთვის, ხო ესეა? იმიტომ რომ შური არის ძალიან ცუდი ენერგია, მინდა გითხრათ. შური ანადგურებს წარმატებას და ამიტომ გეშინოდეთ შურიანი ადამიანების, ეცადეთ, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად იყოთ ქველმოქმედი. ქველმოქმედი იყავით, ყურადღებიანი იყავით თქვენს გარშემო მყოფი ადამიანების მიმართ. რატომაც არა, ისედაც უნდა იყოთ ყურადღებიანი. ნახეთ. აქ ჩანს ქველმოქმედი, კი ბატონო, ადრე უფრო იყავით ქველმოქმედი. ეხლა იქიდან გამომდინარე, რომ თქვენი მატერიალური ფინანსური მდგომარეობა ცოტა ისე ვერ არის, როგორც ადრე იყო, ამიტომ ცოტა შეამცირეთ ქველმოქმედება, ხო ესეა? მაგრამ ეს არის ლოგიკური გაგრძელება. აი ამ ყველაფრის თქვენ გაქვთ ეხლა ცოტა არ იყოს რაღაცა ჩავარდნის პერიოდი, მაგრამ არის პერსპექტივა, რომ თქვენ ამ ყველაფერზე გაიმარჯვოთ, როგორც აი ამოვიდა აი ეს არკანი, ხო? აი ეს ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ. თქვენი ძალისხმევა ჩანს, რა თავარი აქვს და ეს არის თავარი, ეს არის მუხტი, ეს არის ყველაფერი. რაც შეეხება ხალხთან ურთიერთობას, ხალხთან ურთიერთობა აი ასეთია. იყავით ყურადღებიანი, თქვენი შესაძლებლობების ფარგლებში იყავით ქველმოქმედი და პატივის მცემელი, რომ რაც შეიძლება მეტად დააგდოთ შურიან ადამიანთა რაოდენობა, შეამციროთ, რომ თქვენს ირგვლივ შურიანი ადამიანები არ იყვნენ. მეტი ღიმილი, მეტი ყურადღება, მეტი მოკითხვა, მეტი სითბო. მორჩა და შური აღარ იქნება. იქნებიან დაგმაყოფილებულები თქვენგან და შეიძლება სხვაზე გადაერთონ, მაგრამ ეს უკვე თქვენი საქმე არ არის. თქვენი მისია შესრულებული იქნება, არ მარტო მათ მიმართ, არამედ საკუთარი თავის მიმართაც. ეს არის ერთგვარი აი აუცილებელი პირობა ცხოვრებაში, რომ იყოთ ადამიანების მიმართ ყურადღებიანი, განსაკუთრებით თუ უიღბლო, ასე ვთქვათ, უიღბლო. უიღბლო ადამიანი არ არსებობს, მინდა გითხრათ. უიღბლო არის ისეთ რა შემთხვევაში, როცა ადამიანს არ შეუძლია საკუთარი ცხოვრების ჭკვიანურად მართვა. აი მაგ შემთხვევაში არის უიღბლო. ასეთი ადამიანები უნდა დაფიქრდნენ, რატო მოსდით ეს ყველაფერი, რატო ვერ დგავენ ნაბიჯებს წინ, რა ეღობებათ წინ და ასე შემდეგ. უნდა მოახდინონ გადაფასება, საკუთარი თავის შეცნობა, რას ვერ აკეთებენ სწორად და ასე შემდეგ. შემდეგ გადავიდეთ ჯანმრთელობაზე, ხო? ჯანმრთელობაზე გადავიდეთ, მოდით. ანუ ესე იგი ვსაუბრობთ ჩვენ სიტუაციებზე, სხვადასხვა სფეროში, რომელ სფეროში გაგიმართლებთ, გამოწვევები, წყალქვეშა დინებები, როგორ უნდა მოიქცეთ და ასე შემდეგ. ჯანმრთელობის საკითხი. ჯანმრთელობა ცოტა არ იყოს შესუსტებული, გაქვთ იმუნიტეტი დასუსტებული, ადვილად ცივდებით და ეს ყველაფერი გამომდინარეობს ემოციებიდან. ემოციებიც დასუსტებული, ბევრად აქცევთ ყურადღებას თქვენ ყველაფერს, როგორც პირად ურთიერთობაში, აგრეთვე კარიერა, ბიზნესი, ფინანსებიც მოქმედებს თქვენზე და აი აქ ჩანს ემოციებით გამოწვეული ჯანმრთელობის პრობლემა. სხვა სერიოზული აქ არაფერი არ არის. მით უმეტეს თქვენ სანერვიულო არაფერი არ გაქვთ, იმიტომ რომ თქვენ მაინც მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს, იმიტომ რომ აქ ჩანს ვარსკვლავი. შემდეგ და ბოლოს არის ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი. აქ ამოვიდა კოშკი, ტრადიციული კოშკი ტაროში. ყველამ ვიცით უკვე, რომ ვინც არის ტაროს მოყვარული, კოშკი რასაც ნიშნავს. კოშკი ეს არის რღვევა, განადგურება, გაცამტვერება, დასრულება, სიკვდილი, მაგრამ ჩვენგან შორს სიკვდილი. სადაც რაღაცა მთავრდება, იქ იწყება ახალიც, ხო? მოდით ასე შევხედოთ. იმიტომ რომ ესეც არის, რაც მთავრდება, იქ იწყება ახალი. ეს არის ლოგიკური გაგრძელება რაღაცის დასასრულის. აი აქ ჩანს, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დასრულდა მტკივნეულად. დასრულდა ეს მტკივნეული რაღაც პროცესი, რომლისგანაც თქვენ გეგონათ რაღაცას მიიღებდით, გაბედნიერდებოდით. პრინციპში თქვენ რაღაც პერიოდი მართლაც იყავით კმაყოფილი და ბედნიერი. ნუ მოხდა ასე.
მოხდა ასე, იმიტომ რომ სამყაროს არ უყარს გადაჭარბებული სიხარული, გადაჭარბებული ვაშა-ვაშა ძახილი, იყავით გაწონასწორებული, მიიღეთ მადლი ღვთისა, გაწონასწორებულად ოქროშუალედი დაიცავით, მაგრამ თქვენ არ დაგიცვიათ ეს ოქროშუალედი, იმიტომ რომ არ იცოდით. არ იცოდით ეს სიბრძნე მაშინ არ ქონდათ და დაკარგეთ. აი ეს რაღაც სამყაროს მიერი მადლი ვერ მოუფრთხილდით, ვერ გამოიჩინეთ სიბრძნე, რაც არ ქონდათ მაშინ. Ეხლა უკვე თქვენს ხელში ეს თქვენი მომავალი ცხოვრება, ხო? მომავალი ნაბიჯებს გადადგამთ სწორად და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყველანაირი განსაცდელი არის ჩვენთვის გაკვეთილი და ის მიგვანიშნებს, რა გავაკეთეთ არასწორად, რა გავაკეთეთ შეცდომით და ასე შემდეგ, რაში დაუშვით შეცდომა. Მოდით ნახოთ ეხლა. Რა თქმა უნდა, პერსპექტივები ისედაც ჩანს აქ, რომ თქვენ მართალი ეხლა ძალისხმევაც იჩენთ, რაღაცა მეტი აქტივობა ჩანს, მაგრამ მაინც აღწევთ რაღაცა გამარჯვებას. აბა ნახოთ შემდეგ. აი აქ მაინტერესებს თქვენი ჩანაფიქრის გამოსწორება და მიღწევა. კი ბატონო, თქვენ ჩანხართ აქ ახლო მომავალში, ეხლა არა. Ახლო მომავალში, იმიტომ რომ აქ არის მარჯვნივ გადახრილი ეს წრიული ტარო. Ახლო მომავალში თქვენ ჩანხართ აი ისეთნაირად გაძლიერებული, მორალურად, მენტალურად, ინტუიცია გაძლიერებული, მესამე თვალი გაძლიერებული, სიბრძნე, ენერგია, რწმენა, იმედი. Და თქვენ ჩანხართ აქ როგორც ბარაქიანი, ბარაქის აი ნიჭი, დიპლომატია, ყველაფერი არის ეს თქვენში, შარმი. Შარმი, რაც დაგეხმარებათ თქვენ ბარაქის მოზიდვაში, ფინანსური მდგომარეობის აღდგენაში, პირადი ურთიერთობის დალაგებაში და აი ყველაფერი აბსოლუტურად ეს რაც შეეხება თქვენს სურვილს, თქვენს ჩანაფიქრს. მშვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ, მართლაც ძალიან კარგი და მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენს ოქროს ტაროს, რას გვეტყვის ისიც, იმიტომ რომ ნუ დავტოვებთ ხო თამაშს გარე მდგომარეობაში. Რამდენადაც თავიდანვე გამოვაცხადე, რომ ორივე ტაროს შევეკითხებოდით ამის თაობაზე, თუ სხვადასხვა სფეროში როგორ იქნებოდით. Რამდენადაც წარმატებაზე ვსაუბრობთ, მიყვარს ხოლმე ოქროს ტაროს ვეკითხები ამ საკითხზე, შეკითხვებს. Მოდით შევეკითხოთ, როგორი მომავალი მოდის თქვენთვის, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვეკითხები. Აბა ვნახოთ. Როგორი მომავალი მოდის თქვენთვის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ალაფერი მშვენივრად მიდის, მიუხედავად იმისა, რომ აქ ქალბატონი უშლის თქვენს ურთიერთობას, ის ვერაფერს ვერ გახდება, იმიტომ რომ ის ჩანს ცალკე. პირიქით, ეს ქალბატონი თავისი საქციელით, ასე ვთქვათ, განზე დგება, აი ამ მშვენიერი კარგი ურთიერთობიდან, რომელიც თქვენ გაქვთ კონკრეტულ პიროვნებასთან. აქ ჩანს, მეგონი ხედავთ, დაწყვილება, მშვენიერი კარგი ოჯახი, ფინანსური კეთილდღეობა და თქვენ ფინანსურათაც და პირად ურთიერთობაშიც კმაყოფილი. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, აქაც ჩანს უკვე ზედმეტობა. ზედმეტობა, რაც უნდა გაითვალისწინოთ. კმაყოფილება, მაგრამ მეტი გინდათ. ეს ადამიანი არის ესეთი, თითქოს დაუკმაყოფილებელი. მეტი უნდა, კმაყოფილია, მაგრამ კიდევ მეტი უნდა. Მოდით დაფიქრით, როცა მიახსევთ აი ამ ბედნიერებას, ხო, რომელიც თქვენ გელოდებათ, მინდა შემოვადრიალო და გაჩვენო. ხედავთ? А, ту, ხო, კარგად ხედავთ, ხო? ხო. Კარგით, აი ესე. ესე იგი. Ара, მე მგონი ვერ ხედავთ, უგუმა ხედავთ თქვენ. აი ეს. აი, ნახეთ. Да ეს ქალბატონი რო ვთქვი, აი ეს ქალბატონი, რომელიც გადის. პირიქით, უბიძგებს ამ სიტუაციას. მე არ ვიცი, ვინ არის ეს ქალბატონი. Убицгებს თითქოს ამ სიტუაციას, რომ დადგეს ეს მომენტი, ეს სიტუაცია, ეს მდგომარეობა თქვენს ცხოვრებაში. ნახეთ, დაოჯახება, ამავე დროს ყველანაირი ყველა სფეროში მოწესრიგება სიტუაციის, დალაგება სიტუაციის,
da, mitor. Tkven imhela, rahat gaiaret, tsorebashi, koshkis, koshki makus kvadolobashi, imhela rahat gaiaret, rom, esari logikur gagzeleba, rom samparom muachtina da balanseba, magram, zalem pliusebis kermodi hart, kesmit, pliusebi chans upro, ai aketken. Amitom tkven aucebot unda gatzonasordet, madloba unda utrat samkaros, da asetnairat da balansdeba qualaperi harmonizatsia sheinarchunet. Ubralot gaxsovdet rom metis meti retis retio natkvamia da ai es zomiereba daitsavit, kho? Imitoro tkven gichant kargi momavali, betnieri momavali qvela sferoshi. Da ai ak zomiereba daitsavit. Samkarosan dadekit akhlos ღვთისწინაშე წარმოთქვით მადლიერება, იღავით ქველმოქმედი, იღავით ქველმოქმედი და აი ასეთნაირად თქვენ შეინარჩუნებთ ну რაღაც გარკვეული პერიოდი აი ამ ბედნიერებას. Და თუ დაუშვათ იქნება ვარდნა, არ იქნება ისეთი ასე ვთქვათ ძალიან ისეთი კოშკის მაგვარი ვარდნა და ისევე დასტაბილურდებით მერე. Adviat ce zile tu upro da stabilurebas, da harmonizirebas. Ho, aia mi sit cum am indoda. Didi ma do barom, mi urit modites avigot, arguinda. Ce gizile da scrinot, es informația, es programat, kven, da scrinot, ce inahot, da, ce inahet mobilur și s-a dat sigur meși, ce inahet rom, art kven arnahot, da art sfam arnahos. Ubralot ikneva es programa, ce inahuli, da tavistus imușaveps. Tkveni betinieri momavlistvis. Rad shexeba personalurat aros kartis gashlas, minda shegaxsenot chemi telefonis nomeri 599577383. Vimeoreb 599577383. Damiregit dami mesijet, davtkat dros saati da gavshalot tkventvis taro, tkvensave shekitvebze, tkvenive chartulobit. Tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Minda gisurot jamrteloba, bedinereba. Da kargat qopna. Ghtisparveloba konodet chemo kargebo. Momoval shekhvedramde.